მეტად მნიშვნელოვანი დღე რა თქმა უნდა 26 მაისი 98 წლის წინ მოხდა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება ხოლო 25 წლის წინ 1991 წლის 9 აპრილს დამოუკიდებლობის დღის აღდგენას ვზეიმობთ და შესაბამისად ეს დღე არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მაგრამ ძალიან სამწუხაროა რომ მაშინ როდესაც ჩვენი შეერაღებული ძალების წარმომადგენლები იყალთოს ვარძის თუ სხვადასხვა რეგიონების ფონზე ჩანდნენ ხურჩაში მოხდა ისეთი დაუშვებელი რამ, რაც ყოველგვარ წარმოდგენას ვიკარგავს ეფექტური ძალოვანი სტრუქტურების არსებობის თაობაზე ჩვენს ქვეყანაში. დღისით მზისით ადმინისტრაციულ საზღვარზე საოკუპაციო ზოლში რუსული საოკუპაციო ფორმაში, რუსულ საოკუპაციო ფორმაში გამოწყობილი აფხაზი მუჰაჯირი გადმოდის იდენს განსაკუთრებული სისასტიკით დანაშაულს მკვლელობას და ის დაუჯერებელი ტოვებს ადმინისტრაციულ საზღვარზე. ეს ყოველგვარ წარმოდგენას ცდება, იცით, მე არ შემიძლია ამაზე არ გავაკეთო აქცენტი და პირველ რიგში მოუწოდო საქართველოს პარლამენტის უმრავლესობას და იმ პარლამენტის წევრებს, რომლებსაც ოდნავ მაინც შერჩენიათ ამ მოყარეობა. გააკეთონ კრიტიკული განცხადებები ძალოვანი სტრუქტურების მისამართით. ჩვენ რომ არ ჩაგვეთვალოს, რომ პოლიტიკური ქულების წერის მიზნით და სპეკულირების მიზნით, როგორც ხშირად კეთდება ხოლმე განცხადებები, ვადანაშაულებთ, თქვათ იგივე სპეცსამსახურებს, ვადანაშაულებთ ჩინეთის საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს, სპეცდანიშნულების რაზმის, თქვათ შესაბამის ქვედანაყოფის ხელმძღვანელებს, ამის შესახებ განცხადებას მე კი არ უნდა ვაკეთებდიან ოპოზიცია, მით უმეტეს არასაპარლამენტო. არამედ უნდა აკეთებდეს პირველ რიგში ის ადამიანი, რომელიც ხელფას სწორედ იმაში იღებს, რომ აკონტროლოს აღმასრულებელი ხელისუფალი. და საქართველოს პარლამენტის უმრავლესობის წარმომადგენლებისგან მე არც ერთი მსგავსი განცხადება არ მომისმენია. ნუ თუ არიღებს საკუთარ თავზე პასუხისგებლობა შინაგან საქმეთა მინისტრი, ანგნებავთ სუსის ხელმძღვანელი. ვინ იყო პასუხისგებელი იმაზე, რომ ადმინისტრაციულ საზღვარზე, საოკუპაციო ზოლში, სადაც ჩვენი მკვიდრი მოსახლეობა გადადის და გადმოდის გალის რაიონიდან ზუგდიდის მიმართულებით და ზუგდიდიდან გალის მიმართულებით, არ ხორციელდება არავითარი საზედამხედველო კონტროლი. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის პასუხისგებლობა, რომელსაც ამ ხელისუფლების პირობებში თუ არა მომავალი ხელისუფლების პირობებში მაინც ვერ გაიქცევა ამ საკითხზე პასუხისგებელი პოლიტიკურად პასუხისგებელი პირი. ხურჩის თემას გავახსენოთ, ანუ გავრცელდა ინფორმაცია, რომ უკვე დაკავებულია ის პირი, ვინც ჩაიგდო დანაშაული და იგი იყო ხანაჩი და აპირებდა, რომ ის დასაჯა მკაცრად, ანუ გაასამართლონ კანონის სამხედრით, მაგრამ იყო დღეს უკვე ნობრიფინგი ამ თემასთან დაკავშირებით და არის, რომ ამას ჩვენ ან საქართველოში ამის შესახებ კარგი ინფორმაცია არ აქვს და ავცხებენ ისეთ ინფორმაციას, რომ ვითომ ეს პირი არ არის დაკავებული და იგი გამოშვებულია. თქვენ როგორ შეფასებით ამ მოვლენებს და ანუ რა კომენტარს გააკეთებთ ამასთან დაკავშირებით? გიგა 82-ის მკვლელის დაჟის საკითხი არის ეროვნული ღირსების საკითხი. რა ფორმით დაიჯება? რა სიმკაცრით დაიჯება? რა თქმა უნდა, ამას აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მოლოდინი იმისა, რომ აფხაზური მხარე კაცრად გაასამართლებს გიგა 82-ის მკვლელს, მე პირადად არ მაქვს. გამომდინარე იქიდან, რომ სეპარატისტული რეჟიმი არაერთხელ, ვთქვათ, გამოირჩა ამ მიმართულებით. როდესაც ეთნიკურად ქართველების მიმართ ისინი ვთქვათ არაადეკვატურ ზომებს მიმართავენ, არამხოლოდ კრიმინალთან მიმართებაში, არამედ ზოგადად. და თქვენ იცით, რომ გალის რაიონის მოსახლეობას ძალიან სერიოზული პრობლემები შეექმნა ჯერ კიდევ განათლების სფეროში, გახსოვთ ქართული ენისა და ლიტერატურის სწავლება იქ საერთოდ ამოიღეს. ასე რომ რაიმე ტიპის ობიექტურობაზე მსჯელობა სეპარატისტული ხელისუფლების მხრიდან მე ძალიან გამიჭირდება, თუმცა მათ თუ ჭკუა აქვთ და გონება აქვთ, რა თქმა უნდა, მათ საჩვენებლად მაინც უნდა განახორციელონ აღნიშნული ქმედება. და რაც შეეხება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გიგა 82-ის მკვლელის დაჟის საკითხი არის ჩვენი ეროვნული ღირსების საკითხი. რა ფორმით, რა გზით, რა ფარგლებში და რა ჩარჩოში ეს ცალკე მსჯელობისაგანი. სხვა პოლიტიკურ თემებსაც რომ შევეხოთ, ანუ კუთხაში მომდა დაპირისპირება, თქვენ როგორ შეაფასებთ, როგორ თქვენი აზრით არის ერთი მოსაზრება, რომ ეს იყო ნაციონალური მოძრაობის პროვოკაცია, მეორე მოსაზრება არის, რომ ქართული ოცნება ამაში თამაშობს. თქვენ როგორ შეაფასებთ და რამდენად შეიძლება ველოდეთ ოქტომბერში უფრო მეტად დაპირისპირებას? არაფერი, არჩევნები ახლოვდება და ბუნებრივია ერთმანეთს შორის გათამაშება ან პოლიტიკური აქციის
ეს არის ძალიან ჩვეულებრივი კლასიკური მოვლენა წინასაარჩენოდ. გავიხსენოთ ბოლნისის მოვლენები 2003 წელს, გავიხსენოთ კარალეთის მოვლენები 2002 წელს, 12 წელს უკაცრავად და შესაბამისად კორცხელიც არის კარალეთის გაგრძელება და წინასაარჩენოდ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ერთმანეთს უბრალოდ აცოცხლებენ. ეს არის კოჰაბიტაციის კიდევ ერთი გამოვლენა, როდესაც მათ არ სურთ რომ მესამე პოლიტიკური ძალა ჩაერიოს, რეალურად ჩაერიოს და შეეცილოს მათ ხელისუფლების განხორციელების საქმეში. ამიტომ ისინი ერთმანეთ შორის ათამაშებენ ამ პროცესებს. და აი თუნდაც 26 მაისს გახსოვთ თქვენ, რომ ერთ-ერთი დეპუტატის მიერ ინიციატივას რომ წამომდგარიყვნენ და წუთიერი დუმილით პატივი მიეგოთ გარდაცვლილის სულებისთვის 26 მაისს დაღუპულებს გულისხმობ, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ჯიუტად დარჩნენ ადგილზე და არ წამოდგნენ. რასაც მოყვა შემდგომში დედისგინება და გაწევ-გამოწევა. ამას დედისგინება და გაწევ-გამოწევა კი არ უნდა მოსდევდეს. არამედ თუ კი იციან, რომ მართლაც მკვლელების ხედან მათ გვერდით და მკვლელების თანამოაზრენი და ორგანიზატორები და მფარველები პოლიტიკურ დონეზე, თავის დროზე უნდა მომხდარიყო მათი გასამართლება და მათი პასუხისგებაში მიცემა. და ესეთი ბალმასკარადები და შოუები მეტადრე პარლამენტში უკვე საზოგადოებას ხელში ამოუვიდა და ნამდვილად აღარ არის ის სანახაობა, რომელსაც საკენკის დონეზე ჩვენი ამორჩეველი და მოსახლეობა ასე ვთქვათ, მიიღებს. 2011 წლის 26 მაისს განვითარებული ტრაგედიის მოვლენებმა ყველაზე მეტად დაღი დაამჩნია გაერთიანებულ დემოკრატიულ მოძრაობას. თქვენ მოგეხსენებათ, 40 პოლიტიკური პატიმარი ყავს ჩვენ და არც ერთის მიმართ მარიაბილიტირებელი სამართლებრივი პროცედურები დაწყებული არ ყოფილა. ანუ სამოქალაქო უფლებებში როგორც იყვნენ ეს ადამიანები შეზღუდულნი განაჩენის ძალით, ისევე დარჩნენ შეზღუდულნი. უმრავლეს მათგანს აქ ჩამორთმეული ქონება, შეზღუდულნი არიან პროფესიული საქმიანობის განხორციელების საკითხში, ჩამორთმეული აქვთ მართვისმოწმობები, ჩამორთმეული აქვთ კერძო მფლობელობაში მყოფი ავტომანქანები და ისინი მათ ჯერაც არ დაბრუნებიან. აი ასეთი შერჩევითია ამ ქვეყანაში ეს დემოკრატია და არჩევითი დემოკრატიის ქვეყანაში მე არ ვიცი, აი მაგალითად კითხვა რომ დავსვათ, რატომ უნდა მივცეთ ხმა მომავალ არჩევნებში ქართულ ოცნებას? საინტერესოა აი ამ კითხვაზე ვთქვათ, თუნდაც ერთი არგუმენტი დაგვისახელოს ქართულმა ოცნებამ, რატომ უნდა მივცეთ მათ ხმა. მაშინ როდესაც სამართლიანი სამართლებრივი გარემოს აღდგენა, ეს იყო შერჩევითი, ეს იყო რაღაცა კონიუნქტურული და რეალურად იმ ხალხის მიმართ, რომლებიც საქართველოს პარლამენტის დადგენილებით ცნობილ იქნენ პოლიტიკურ პატიმრებად, ჩვენ ხო არ გვიცნია რა, პარლამენტმა ცნო ისინი პოლიტიკურ პატიმრებად. მათთან დაკავშირებით მარიაბილიტირებელი რაიმე ტიპის სამართლებრივი მოქმედებები არ განხორციელებულა. ну это არის ძალიან სერიოზული სპეკულაციები ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის სეპარატისტულ მისწრაფებებთან დაკავშირებით, რასაც თბილოვი აღწერებს და ეს არის ერთგვარი შანტაჟიც, მოდით პირდაპირ ვთქვათ, და თბილოს არავინ არ კითხავს, ის არის ჩვეულებრივი მარიონეტი, ვინ ჩაატარებს, როგორ ჩაატარებს რეფერენდუმს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ამ საკითხებს წვეტენ კრემლში, ბუნებრივია, და როდესაც თბილოვის მიერ ხდება გაჟღერება და გახმოვანება აი ამ შანტაჟის ელემენტებისა, აუცილებელია, რომ კიდევ ერთხელ დავფიქრდეთ პირდაპირი მოლაპარაკებების, ანუ პირდაპირი დიალოგის წარმოების აუცილებლობასა და გარდაულობაზე საქართველოს პოლიტიკურ ხელმძღვანელობასა და რუსეთის ფედერაციის პოლიტიკურ ხელმძღვანელობას შორის. მე მგონი აქ ეს არის ელემენტარული ანიდაბანი პოლიტიკის და შეუძლებელია ჩვენი დასავლელი პარტნიორებიც ამ საკითხში არ გვეთანხმებოდნენ. თუმცა სხვა ტრენდია, სხვა მიმართულება, სხვა პრიორიტეტები არსებობს და ჯერჯერობით ჩვენს მარიონეტულ ხელისუფლებას სამწუხაროდ ისევე ჩვენი ხელისუფლება ისეთივე მარიონეტულია აი აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ოკუპირებული ტერიტორიების უკან დაბრუნების საკითხში, როგორც თავად თბილოვის მარიონეტული რეჟიმი რუსეთის ფედერაციის ხელში. ეს ძალიან სამწუხაროა, ჩვენ უბრალოდ გვიკრძალავენ კრემლთან პირდაპირი დიალოგის დაწყებას. რასაც ჩვენი პოლიტიკური ძალის ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გამოვასწორებთ და შევეცდებით, რომ ავტონომიურ რეჟიმში, დამოუკიდებელ რეჟიმში მართოთ ეს პოლიტიკური პროცესები. მაუთ. ჩვენი წინასაარჩევნო კამპანია მოგეხსენებათ, რომ პრაქტიკულად დაწყებულია, თუმცა 1 ივნისიდან ჩვენ უკვე აქტიურად გავდივართ რეგიონებში თქვენი მონამორჩილი კახეთის მიმართულებით. და შევეცდებით, რომ სწორედ რეგიონებიდან
რეგიონებში მოვახდინოთ პირველ რიგში ჩვენი პროგრამული დებულებების დაყვანა მოსახლეობამდე და უზრუნველყოფა ასევე ეროვნულ უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში მათთვის გასაგებ ენაზე, რომ ითარგმნოს ჩვენი პოლიტიკური პლატფორმა. როგორც სომხურ ენაზე, ასევე აზერბაიჯანულ ენაზე და რუსულ ენებზე. სხვა შორს ეს პრაქტიკა ჩვენ ქონდა ჯერ კიდევ საპრეზიდენტო არჩევნების დროს, ერთადერთი პარტია ვართ, რომელიც თარგმნის ყველა იმ ენაზე პოლიტიკურ პოზიციას, რომელიც ადვილად გასაგები არის ეროვნული უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში. მაგოთ. ძალიან ძიმე გარემო იქნება, ალბათ. ძალიან ძიმე გარემო იქნება, იმიტომ რომ ხო, ხურია წყალში თევზი ადვილად იჭირება და თუ წარმოვიდგენთ, რომ გოგორიშვილი საარჩევნო სისტემით მივდივართ ისე არჩევნებზე. თუ იმასაც წარმოვიდგენთ, რომ ის ბოლო იმედი, რომ ვთქვათ, გერმანული მოდელი დავიდოდა პარლამენტში და კენჭი ეყრებოდა, ვინაიმე 76 დეპუტატი იკრიბებოდა, ესენი იყვნენ ნაციონალური მოძრაობა, თავისუფალი დემოკრატები, რესპუბლიკელები და ვთქვათ, ერთი დეპუტატი აკრიბებოდა და ეს იქნებოდა პირობითად ვიცესპიკერი ბატონი დუმბაძე, ალბათ, ისე ფიქრობდით. მას შემდეგ, რაც ბოიკოტის რეჟიმში გავიდა ნაციონალური მოძრაობა, იმედი ამასთან დაკავშირებითაც საბოლოოდ მოკვდა. ასე რომ ჩვენ გავდივართ ძველი საარჩევნო სისტემით. ძველი საარჩევნო სისტემა სამწუხაროდ ძალიან ბევრ ხარვეს ტოვებს საარჩევნო სამართლის თვალსაზრისით და უტოვებს შესაძლებლობას ქართულ ოცნებას, რომ სერიოზულად მოახდინონ მანიპულირება, არა მხოლოდ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით. ასე რომ ძალიან ცხელი არჩევნები გველის და ჩვენ მოგვიწევს ჩვენი ხმების დაცვა.